ჩემი კარიერის საწყის ეტაპზე ვარ, იმიტომ რომ ეს არ არის ყველაფერი, ეს არის უბრალოდ დასაწყისის დასაწყისი. მე ვარ ცოტნე გვაჯაია, ვებ დეველოპერი. თბილისში უნივერსიტეტის დამთავრების შემდგომ დავიწყე ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობა, სადაც პროგრამული უზრუნველყოფის კუთხით მუშაობდი. შეგიძლია ჩაეწერო, გაიარო რეგისტრაცია და არის დისტანციური სწავლების კურსები თბილისიდან, რომელსაც მართავს, ასე ვთქვათ, ჯეოლაბი. და მეც დიდი სიამოვნებით დავრეგისტრირდი, ასე ვთქვათ. გავიარე კურსები, ძალიან დიდი ცოდნა მივიღე. თავად შემიძლია ვთქვა, რომ ჯეოლაბის წყალობით ვარ ვებ დეველოპერი. ჩემი კომპიუტერი შევიძინე 2008 წელს, როდესაც პირველ კურსზე ვიყავი, აუცილებელი იყო, მქონოდა კიდევაც, ვინაიდან პროგრამირების ენებს ვსწავლობდი და კომპიუტერის გარეშე წარმოუდგენელი იყო ფაქტიურად. და დღესაც ეს კომპიუტერი მაქვს, რაც 2008 წელს ავაწყე ჩემით. თუ რაღაცა საქმის კეთება გინდა, ნებისმიერი კომპიუტერი გამოგადგება ამისათვის. ჯეოლაბმა შემომთავაზა ესეთი რაღაცა, გამეკეთებინა სოციალური საწარმოსათვის, კერძოდ ამფორიასთვის საიტი. და მეც დავთანხმდი დიდი სიამოვნებით და გავაკეთე. ფოტოებიდან რაღაცები ვნახე როგორია, რა დევს დახლზე. აგრეთვე ვნახე შიდა სამზარეულო, მაგრამ მაინც პირადად ნანახი სულ სხვა თემაა და დიდი სურვილი მაქვს რომ ვნახო. გამარჯობა. მოვწადეთ. ბავშვობის მერე არ დამიხატავს არაფერი. ეს არის ავტომატურ რეჟიმზე, ძალიან მაღალ ტემპერატურაზე. რა კეთდება სიკეთე, კარგი საქმე კეთდება და ნამდვილად მიხარია, რომ მეც ჩემი წვლილი რაღაცნაირად შევიტანე. მადლობა რომ გვესტუმრე. დიდი მადლობა თქვენ ასეთი თბილი და გემრიელი დახვედრისთვის. თქვენ ვითანამშრომლოთ. მომავალში შეიძლება.